დღეებით იყავთ ეხა პიროვნული ხელმძღვანელი შემოვა და ყველაფერი წესში უნდა იყოს. სწორედ მე ყველაფერს მოუყვები, გაიგე? დიახაც, გუშინ ფილმზე იყავი? მე კი ვიყავი. არ შემიშვეს. რატო? არ შემიშვეს ფილმზე. რატო? ეროტიკული შინაარსის ყოფილა. ბოლოს თურმე ის გოგო და ის ბიჭი იცინიან და კმილები უჩანთ შიშველი. ვაიმე! მე ჩვენ არ შეიძლება 16 წლამდეო. შიშველი კმილები უჩანთ? ხო, იცინიან თურმე. ხო, უი, უი. შენ ხარ ბურჟუა. რა ვარ? ბურჟუა ხარ შენ. რატო მე? ასეთ ფილმებზე რო დადიხარ სულ? ასეთ ფილმებზე დადიხარ სულ და თან იმიტომ ხარ ბურჟუა და კაპიტალისტური გადმონაშთი? რომ სახში გაქვს კაპიტალისტური ნაწარმი, ის მაგნიტოფონი რო გაქვს სონის. ხო, მე ხო მე პიონერის მაგნიტოფონი მაქვს. ოჰო. წესერად მოიქეს, რომ მე ყველაფერს მოვყვები პიონერ ხემძღვანელს, გეუნებით მე თქვენ. ეს რა ფის ამაკალით. ამას რა ჭირს? ესა? ხო, არიცი? ეს ხო სამაგალი თუ არის, იცი როგორი მონდომებულია? აი, ხეთვალო. მე სამე უთხარი ამ ხანაგო პიონერო, მოგესალმებით ამ ხანაგო პიონერო უთხარი. მოგესალმებით ამ ხანაგო პიონერო. სად ვარ? სალამი. სად ვარ? სალამი. სად ვარ? სალამი. სად ვარ? ნახე, როგორ მოძანგურია, ხო? მე ფიცნერდოს, არის მზად. კია, კია იმას. მოგესალმებით პიონერებო. გაგწყვიტათ პარტიის ჯილდო. რამდენჯერ უნდა გასალოთ? მე რომ შემოვდივარ და გესალმებით, თქვენ უნდა მომესალმოთ. სალამი. გაიგეთ? აბა, პიონერო, საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის იდეებისათვის ბრძოლაში იყავ მზად. სალამი. სალამი და თქვენ არ მოესწარით 21 ყრილობის დადგენილებებს. ამ ხელოვნებას კამბრო ყველაფერი გზიარდა ყველაფერი წესი. მომახსენე გახდება. მომახსენე გახდება. ამ ხანაგო პიონერთ ხელმძღვანელო, მე ალბათ დასმენაში არ ჩამომართევთ, მაგრამ ამ ხანაგ არაბიდეს ჯიბეში სიგარეტი უდებს. ხა? პიონერო, შენ დაიჯდები. ხოლო შენ, როგორც ყოჩაღი, დღეს აღმართავ ჩვენს ალამს. მზად ვარ! ყოჩაღ, კიდე მომახსენე გახდება? ამ ხანაგო პიონერთ ხელმძღვანელო, ალბათ დასმენაში არ ჩამომართევთ, მაგრამ ჩემ თანაგუნდელს და თანაპიონერს ამ ხანაგ გრიგოლიას ჯიბეში საზღვარგარეთული კერები უდევს. დიახაც დონალდო და ბომბიმბომი. შენ დაიჯერე პიონერო. ხოლო შენ რაზმეული სანტერს თავმჯდომარედ დაგნიშნავ. მზად ვარ. ამ ხანაგო პიონერთ ხელმძღვანელო, ალბათ დასმენაში არ ჩამომართევთ. და კაი გაჩერდი ახლა მომიდანი გაბოზები. ეხლა. ხო დაასრულე ორი. უნდა გახსოვდეთ, რა დიად ქვეყანაში ვცხოვრობთ ჩვენ. საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავ? კავ? კავკასია. კავ. კავ? შიში. შენი ქვეყანა დიადია, ჩვენი პოლიტბიურო ზრუნავს ჩვენზე. აბა როგორ ზრუნავს ჩვენი პოლიტბიურო ჩვენზე, მითხარი პიონერო? დაგვიდეს გზები. ყოჩახ, კიდევ რა გააკეთა ჩვენმა მთავრობამ? შეგვიღებს ფასადები, რათა უფრო ხალასი იყოს ჩვენი ქალაქი წითელ ფერებში. ყოჩახ, კიდევ რა გააკეთა ჩვენმა მთავრობამ? ჩვენი მთავრობა მხოლოდ ამით არ შემოისაზღვრება, იგი განაგზობს ქვეყნის აღმშენებლობას და მათი დევიზია ხუთ წლედი ლაბარაკის ნაცვლად. ყოჩახ. კარგი. შენ ყოჩახი მიგიხარ? იონერის ფიცი მითხარ. ისბენ? ფიცავ რომ ვიქნები სამაგალითო პიონერი და ვიქნები კომუნისტური პარტიის იდეების გამტარებელი და უკვდავ ყოფ სსრკ-ს სახელს და დავიცავ ლენინის მავზოლეუმს და ყურადღებას მივაქცევ სტალინს და მომ აუ რა მაგრავაჩი. ура мой там а да иса па митинг революციაზე გადახტავა პიონერო დროშაზე რას მეკითხე სად ვარ
დროშაზე რას მეც მე მირზა გელოვანის სახელობის რაზმეულის მეტროში ამ ხალხი ფხაკადევ ფიცავ სათუთად ჩემინახო დროშა ზუსტად შევასრულო დროშთან მოპყრობის წესები გამართლო ჩემ და მე გამოცხადებული ნდობა იღაც ჩვენი წითელი დროშა ნიშანია იმისა რომ ჩვენ თავი უნდა შევაგოთ რათა ჩვენ მომტრემა არ გაიხრონ ბოროტმა კაპიტალისტებმა ეს დროშა აუცილებლად უნდა უნდა კონდეს სათუთად სათუთად უნდა გაუფრთხილოთ უნდა დაავკეცოთ მოუაროთ როგორც საკუთარ დედას და მამას და ვინც ამ დროშას ხაც მოკრა დაუგაცხირბის დაიე ხოჩა ამ ხანდაგოპიორ ხელმძღვანელო ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან ჩვენი დროშა და აი ეს ხელსაყრელი რატომ არის წითელი რამდენჯერ გითხარით, რამდენჯერ გიყვებოდით, რომ ჩვენი წინაპრები იმისათვის, რომ თქვენ, მე, ჩვენ მასთან მომავლო კარგად იცხოვროს ჩვენი წინაპრების სისხლიდან ამისათვის. სისხლს თავისი სისხლით მოიპოვეს თქვენი თავისუფლება და ამ სისხლით არის განხენთილი ჩვენი დროშები და თქვენი ხელსაყრელები. სწორედ ამ სისხლში ამოსვლელი მათ სისხლი. აი, რო არ გჯეროდა. რა ამ გჯეროდა, მე ყველაფერი გჯეროდა. რო არ გჯეროდა. მაშინ თუ სისხლით არის ჩვენი წინაპრების ამოცხოვრე რო ამობ შენი ხელსაყრელი რატო არის ღია წითელი? რატო არის და ბაბუა ჩემს ქონდა მეოთხე ჯგუფის რეზუს ვარ ყოფითი. და იმით. კაი. ეხლა გავიხსენოთ თუ რა გვიანდერძა ჩვენმა წინაპრებმა და ჩვენმა წინაპარმა. აბა გაიხსენეთ? აგახსოთ, ხო? ისე მე უნდა შეგახსენებ საბოლოოდ. დავიწყეთ. სწავლა და სწავლა წინგვი წვის. წინგვი წვის. დიდი ლენინის სიტყვები. პიცი მივეცი პარტიას. მისი ეგული ვიკრებით. მან მოგცა ასეთი. ასეთი. უხრუბლო ბავშობა. ბავშობა. დიდება პარტიას მადლობა პარტიას. დიდება მადლობა. ხოჩა. ხოჩა. კარგია. კარგია. ეხლა ჩვენ გავიხსენოთ რა მაგიური ძალა აქვს. რა მაგიური ძალა. მაგიური ძალა აქვს კი. კი მაგიური. იონერუ. ნისალ. მაინც ბოდიშ. ნისალებას. აა გავიხსენოთ. აა პიონერო? პიონერი სალამი. სალამი. ჩვენ ასევე როდესაც აღარ ვიქნებით პიონერები და ვიქნებით დასული ადამიანები, თუ მაგალითად მოვისურვებთ რომ ვიყოთ საბჭოთა მილიციელები, ასევე გამოგვადგება ეს სალამი. თუ მოვისურვებთ რომ ვიყოთ სამხედრო პირები, საბჭოთა კავშირის მებრძოლები, ასევე გამოგვადგება. თუ მაგალითად კიდევ სუფრაზე თუ გეტყვიან დალიეთ, ო, ვერ დავლევ. ო, ვერ დავლევ. ვერ დავლევ. შალა ხო შეგვიძლია ვიცეკოთ? ნა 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 ნა. შალა ხო რა გაგაგებია? მას შეგვიძლია დააკვირდეს. ხო არის? ბე! ბე! საკმარისია. ბე! საკმარისია მეთქი. შეგახსენებთ. შეგახსენებთ რომ ხვალ ახალი მთვარის მიხედვით არის სოციალისტური ლენინური შაბათობა. ვაშა! დიახ, თქვენ გევალებათ სამივეს, რომ რაც შეიძლება მეტი ჯართი მოზიდოთ ჩვენთან სკოლაში. ჯართი, ჯართი რა? ჯართი გამოუყენებელი ლითონი, მეტალი, რკინა. აა, მე მომაჩებს მოვიყვან. ალუმინი, რაც იქნება გამოუყენებელი ლითონი, მოზიდოთ. დამხანაგო პიონერ ხელმძღვანელო, გამოუყენებელი თუ არის თქვენად გინდათ? მე ამ ჯარცს თქვენი სახელით წავიღებ ჩვენს მოძმე საბჭოთა თურქეთში და დავეხმარები თურქ პროლეტარებს. ზარია, ყავდა საერთოდ ჩვენ დავკითხეს ხო? შენ პიონერმა რომელმაც გუშინ გაწინე რაზმეული საბჭო. დიახაც გაციახ. დიახაც სერცხვილი შენი. ეხლა რა არის? სირცხვილი შენი. სირცხვილი, სირცხვილი, სირცხვილი შენი. დაუნდათ ამას ის კიდევ რომ ლენინის მავზოლეუმის მოსაკრებელი 5 ბანათი არ მოგიტანია. როდის უნდა მოიტანო? როდის უნდა მოიტანო? როდის უნდა მოიტანო? რა მემიყურებ? რა მემიყურებ? რა მემიყურებ? გაჩერეთ თქვენ. გაჩერეთ თქვენ. გაჩერეთ თქვენ. გაჩერეთ თქვენ. გაეულები. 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 კარგი. აღარ ავღელდები. ოღონდ გითხარით ახლა, ვის რა გსურთ, რომ გამოხვიდეთ, როდესაც დასწოთ, მას შემდეგ პიონერის რიგებს გსურთ. მე
მე ამ ხარაგობიანერ ხელმძღვანელო როცა დავამთავრებ სკოლას მე სასწავლებლად უნდა წავიდე ლენინგრადში და გამოვიდე საბჭოთა ინჟინერი. ხოჩახ. მე ამ ხარაგობიანერ ხელმძღვანელო როცა დავამთავრებ საშუალო განათლებას წავალ მოსკოვში, ჩაუბარებ სამედიცინო უნივერსიტეტში და გავალ ცნობილი და წარმატებული ქირურგი ექიმი. კარგია. მე როდესაც დავტოვე პიონერთა რიგებს, სასწავლად წავალ ამერიკის შეერთებულ შტატებში, იქ ვისწავლი უნივერსიტეტში, შემდეგ დაბრუნდები საქართველოში, დავიწყებ ჩემს პოლიტიკურ კარიერას. ანუ ვიტურებ რაღაცებს. ვიტურებ საკ რაღაცებს. გაბჯუტურებთ მე თქვენ ცოტა ხანში. სააკაშვილი. ეხლა გავიხსენოთ ჩვენი საბრძოლო შემართების სიმღერა. მართალია ჩვენ ძლავრები ვართ, მაგრამ ტერის ბევრი უკავს. ტერის ბევრი უკავს და რომ შევაშინოთ ტერი ჩვენი შეძახილებით, ჩვენ ეს სიმღერა უცლად უნდა გავიხსენოთ. თამხევით ამ სიმღერაზე. თუმტრების ლაშქრები ტანკიზები ამ დონისთვის იქნებით ზად. დაკარით ბარაბას, დაკარით ბარაბას, დაკარით ბარაბას.